მოგესალმებით ეთერშია სამხრეთის კარდიოს ფოლკლორული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა საძიო რა გავლენა იქონია რუსეთ-უკრაინის ომმა დაწყებიდან დღემდე საქართველოს და არის თუ არა საფრთხე რუსეთის მოქალაქეების უკონტროლო შემოსვლა და რეგისტრირებული ბიზნესები და 100,000-ობით დოლარის ღირებულების უძრავი ქონება საქართველოში და ასევე რა ვითარება არის ყარაბაღის კონფლიქტთან დაკავშირებით. გადაცემაში ამ თემების ირგვლივ სასაუბროთ საქართველოს გენერალური შტაბის უფროსის ყოფილი მოადგილე პოლკოვნიკი ლაშა ბერიძე გვერთობა. მადლობა ბატონ ლაშა, როგ გვერთობით და პრინციპში დაგისვათ პირველ კითხვასაც. აი ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ და მკითხეთ რა პროგნოზები შეიძლება გაკეთდეს ომთან დაკავშირებით და მაშინაც თქვით რომ აი ესე ცასახად შეუძლებელია ითქვას რა მოხდება, იმიტომ რომ მუდმივად იცვლება ვითარება. არა, მე ყოველთვის ვიძახი და ვამბობ, რომ უკრაინა გაიმარჯვებს და ყველა პირობა ამისთვის. მაგრამ ახლა როგორ განვითარდება ზუსტად მოვლენები ძნელი საქმეა. სწორ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სწორი მოლოდინების შექმნა და დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე რომ შევაფასოთ რა სიტუაცია გვაქვს უკრაინაში და რა შეიძლება მოველოდოთ. თქვენ საუბრობთ რომ აი თქვათ საკმაოდ შესუსტებულია რუსეთი, ბევრი რესურსებიც დაკარგა, მაგრამ მაინც აქვს საკმარისი რესურსი რომ კიდევ გააგრძელოს თავდასხმა უკრაინაზე და ასევე ვარ მკითხავთ როდი გაბარავდა და თუ უკრაინა თავდაცვის პოზიციიდან უკვე თავდასხმაზე გადავიდეს აქტიურ რეჟიმში. არა, მოდი ასე ვთქვათ რა. რა თქმა უნდა, რუსეთმა ბევრი ნაკლოვანება და ბევრი სიუსტე გამოაჩინა, მაგრამ ეს დიდი სახელმწიფოა, რომელსაც გააჩნია საკმაოდ ინტენსიური შეიარაღება. ამიტომ ეს ომი ასეთ სახით არ იქნება, რომ უკრაინა მასიურ შეტევას დაიწყებს და რუსეთი უკან დაიხევს და ასე შემდეგ. ამას უფრო სხვა სახე ექნება. ეს ომი არის გამოფიტვაზე, ეს ომი არის რაც შეიძლება მეტი ზიანის მიყენებაზე. ამიტომ ჩვენ დაახლოებით ისეთ სცენარს ვნახავთ მთელ უკრაინაში, რაც ვნახეთ კიევის გარშემო. ჩვენ კარგად ვნახეთ, რომ კიევს ალყა დაარტყეს უპირატესობა. რა თქმა უნდა, უკრაინელებმა ძალიან მედგრად იომეს, მაგრამ თავარი ამოცანა რაც იყო უკრაინელების, რომ შეაჩერეს, მათ არ დაუშვეს კიევის ქალაქის აღება. სწორი პოზიცია დაიტკავეს, ურბანული ბრძოლა გაუმართეს, ანუ ქალაქში ბრძოლა გაუმართეს და შემდეგ უკვე რუსები იძულებული იყვნენ თვითონ დაეტოვათ ეს პოზიციები, იმიტომ რომ გაგრძელება შეტევის ძალიან ძალიან დიდი რისკის ქვეშ აყენებდა. ზუსტად იგივე სცენარით უკრაინას არ აქვს მაინც შესაძლებლობა, რომ ესეთ მასიური კონტრშეტევა განახორციელოს. რა თქმა უნდა, ლოკალური კონტრშეტევები ხდება, მაგრამ ეს არაკონვენციური ომია. ეხლა უკვე გადავიდა იმ ფაზაზე, რომ რაც შეიძლება მათ მიაყენონ რუსულ ძალებს ზიანი და ჩვენ ამას ვხედავთ, ჩვენ ვნახეთ ყირიმის დაბომბვისას, ლოგისტიკური გზების დაბომბვისას, ესეთი სტილის ბრძოლა გაგრძელდება. კიდევ ვიზახი, რა თქმა უნდა, რიცხოვნობით, რაოდენობით ყველანაირად რუსეთის მხარეს არის უპირატესობა, მაგრამ სიზუსტით ტექნოლოგიური, ინდუსტრიული უპირატესობა და მოტივაციის ჯარისკაცების უპირატესობა ყველანაირად არის უკრაინის მხარეს. კიდევ ვიზახი, ეს დიდხანს გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც ჩანს, პირი რომ რუსეთი არც მოლაპარაკებას აპირებს, არც რაიმე პოზიციის შეცვლას აპირებს, ამიტომ გარდაუვალი ხდება, რომ ის უნდა დამარცხდეს ბრძოლის ველზე და დაიხიოს უკან. ეხლა ეს როდის გახორციელდება არ არის ადვილი სათქმელი, მაგრამ მე ვარაუდობ, რომ აქ საქმე გვაქვს, როგორც შეიძლება ეს მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები დამთავრდეს. სადღაც ერთი წლის განმავლობაში შეიძლება რამდენიმე წელიც გაგრძელდეს. ძნელი სათქმელია. ძნელი სათქმელია ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენხანს შეჩუნებს რუსეთი აი თავის შეტევით პოტენციალს. უკრაინელების თავარი ამოცანა ეხლა არის, რომ შეაკავონ რუსები, მათ შეკავება აქვთ და რაც შეიძლება მაქსიმალური ზარალი მიაყენონ. სუსტი მხარე, რაც რუსეთს აქვს, კარგად უნდა გვეზოდეს, ეს არის მომზადებული პირადი შემადგენლობა. ჩვენ გვესმის რეპორტები, რომ პატიმრები გამოყავთ და აუმებენ так национальной საკითხის დგას შიდა რუსული. ეხლა რუსული იმპერიული менტალიტეტი როგორ მიშახა? ჩეჩნებს აგზავნიან ამ ჩtildeო თავისებს, ბურიატებს, ვიღაცებს. ხო, ესენი თუ ჩაიხოცებიან უკრაინაში, ეხლა დიდი პრობლემა არ უყურებენ ამაში რა. ეს არის რუსული იმპერიული менტალიტეტი, მაგრამ რაცაც კი ეს ხალხი გამოილევა, ჩვენ ნახეთ ახლა ლუგანსკი და დონეცკი მამაკაცი აღარ დარჩა რა, იმდენი ხოცებიან, ხო? რაცაც კი ეს ხალხი ამ ხალხის რესურსი გამოელევა და ესენი არ არიან ძალიან დიდი საბრძოლო და მოუწევთ რომ მობილიზაცია გამოაცხადონ და აი დიდი რუსული ქალაქებიდან, მოსკოვიდან, სანქტ-პეტერბურგიდან იმ წუთში დაეწება რუსებს შიდა სოციალური პრობლემები. ასე
აქ კომპლექსურ საკითხთან გვაქვს საქმე რა და მე ვფიქრობ რომ ყველა ეს უსტი წერტილი რაც რუსებს აქვს ეს არის მომზადებული პირადი შემადგენლობა მათ არ ყავდათ თავიდანვე არც ახლა ყავთ მაგრამ დღითი დღე ამას კარგავენ კონდათ რა თქმა უნდა артиლერიის და ავიაციის უპირატესობა ჩვენ ნახეთ რუსული ავიაცია ვეღარ შედის და ვეღარ ბომბავს უკრაინულ ქალაქებს ძირითადად სარაკეტო დარტყმებით შემოიფარგლებიან ნახეთ რომ რამდენიმე ერთეულ ჰაიმარსმა უკვე გადაწონა რუსული артиლერიის უპირატესობა და უკრაინელების ხარის გადმოდის ნელ-ნელა საარტილერიო ბრძოლის უპირატესობა და იმედია რომ წლების ბოლომდე უკრაინელები მიიღებენ უფრო ძლიერ სარაკეტო და საჰაერო თავდაცვის სისტემას, აქ საუბარია ნასამსზე ან რამდენიმე ამგვარზე და ფაქტურად ეს უკვე შეზღუდავს რუსეთს, შეუზღუდავს რუსეთს სარაკეტო დარტყმებს და ამ პირობებში უკვე რუსეთი განცირულია წაგებისთვის. ბატონო, შეიძლება ორ შეკითხვას გავაერთიანებ. ამ შემთხვევაში ომის დაწყებიდან დღემდე სპონდილად იყო საუბარი, რომ რუსეთს ძალიან ბევრი ჯერ შეექმნა მომარაგების პრობლემები და ამ ხრივაც ბევრს მუშაობდა უკრაინული მხარე, რომ თქვა ყველა გამოიჭრა რუსეთისთვის, რომ ეს მომარაგება უფრო გაჭიანურებული იყო. აი, რო გითხრათ ყირიმის ხიდის ასე თქვა დაზიანება აფეთქებაზე არის საუბარი, რამდენად შეცვლის სურათს თუ კი ეს მოხდება და ამ შემთხვევაში ამ ხრივ რა მოლოდინი უნდა არსებობდეს? Ну, რამდენიმე ძარვი ქონდა რუსეთს, ხო, მომარაგების ძირითადად. Ну, ბელორუსის გზამ ვერ იმუშავა ფაქტიურად და იმიტომ ვერ შეძლეს კიევზე გაგზელება, ძალიან ცუდად იყო საჭმელი, საბრძოლო მასალები, ვერაფერს დღესაც ძალიან უჭირთ. სწორედ ამიტომ გადმოჯგუფდნენ აღმოსავლეთში, რომ შედარებით ადვილია რა ტერიტორიულად რუსეთიდან აღმოსავლეთში მდგომი ძალების მომარაგება. თუმცა აქაც გარკვეული სირთულეები აქვს. ყირიმის ხიდის აფეთქება უკვე გამოასვლის კიდევ ერთ მომარაგებს, ლოგისტიკურს ერთ-ერთი ძარღვია, რომელიც ყირიმში შედის და სამხრეთში დისლოცირებულ ძალებს რუსულებს ამარაგებენ აქედან. ყირიმის ხიდის აფეთქება ამას გაართულებს, ამას გააძვირებს და უკვე უფრო მეტი რისკის გაწევა მოუწევთ პორტებში. ხა უნდა გავითვალისწინოთ ასევე, რომ ჰაიმარსების 300 კილომეტრიანი რაკეტების ქონის შემთხვევაში უკვე უკრაინელებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ დაბომბონ პორტი სევასტოპოლი. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ამოცანა, რომ გადაუუჭრან ლოგისტიკური გზები ოკუპანტ რუს ძალებს. რამდენად და როდის განხორციელდება ძნელი საქმეა, მაგრამ ამის მოლოდინი არსებობს და ჩვენ ნახეთ უკვე ყირიმზე დარტყმების განხორციელება და ამ ხიდის დარტყმა მაინც უფრო სიმბოლური მნიშვნელობაც ექნება, მაგრამ მე უფრო ფიქრობ, რომ შემდეგ დამომავალში ჩვენ ვიხილავთ ყირიმში, ალბათ სავარაუდოდ უფრო სევასტოპოლში ან საზღვაო მიზნებს. აი, საკმაოდ სათუთი საკითხი არის ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური, რომელზეც თუ სწორედ ვიცი, დღეს გაკეთდა განცხადება, რომ ფაქტობრივად უკრაინულ მხარეს კონტროლი არ აქვს და არის საშიშროება, რომ არ ვიცი, რუსმა მხარემ ალბათ მოხდნეს მისი დაზიანება. რა საფრთხის წინაშე დგას არამხოლოდ უკრაინა და რუსეთი და გარშემომეზობელი ქვეყნები, არამედ ევროპის მხარე და ასე ვთქვათ სხვა ქვეყნები, რა საფრთხის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს თუ კი მოხდება ეს კატასტროფა? თუ შეგვიძლია ვივარაუდოთ. Ну, ენერგოდარის, ანუ ის ატომური სადგური, რაც აპროზიზე, მე ხლა ატომური სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ რაც მე ინფორმაცია ხვდებ, გაცილებით დიდია ვიდრე ჩერნობილი. გაცილებით დიდი, ამიტომ დაზიანებას ექნება ძალიან ძიმე შედეგები. ძნელია საქმელი სად და როგორ და ალბათ უფრო ბირთულმა სპეციალისტმა უნდა თქვას, რომელიც ამას გასაზღვრავს, მაგრამ ძალიან ძიმე შედეგები იქნება. რუსეთი პირველივე დღიდან ეწეოდა ბირთულ შანტაჟს. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ბირთული იარაღის გამოყენების შესაძლებლობა რუსებს არ ექნება და აქამდე არ მივა საქმე, მაგრამ აი ესეთი სახის საფრთხე და შანტაჟი მიმდინარეობს რა და არ ამგონია რომ ამან შეაჩეროს ამ, თუმცა დაზიანება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ძალიან დიდ ხერხს ამგვექნება საქმე, იმიტომ რომ დაახლოებით ორჯერ დიდია ენერგოდარი ვიდრე ჩერნობილი იყო თავის დროზე რა. მე კიდევ ვიძახი ამის სპეციალისტი ნამდვილად არა ვარ. ბატონო, შეიძლება ვერ შევეხოთ ასევე ყარაბაღის კონფლიქტს და რამდენიმე სიტყვით გითხრათ აი მიმდინარე მოვლენებზე, რომელიც ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენი რეგიონის სტაბილურობის კუთხით. საინტერესო, აი რა დოზით უნდა ერეოდეს საქართველო ამ კონფლიქტის მონაწილე ქვეყნების ურთიერთობის დალაგებაში და ამ კონფლიქტის მოგვარებაში, იმის გათვალისწინებით, რომ ადგილზე რუსი ეგრეთ წოდებული მშვიდობის დამცველები იმყოფებიან და ზოგადად რამდენად იცით რა არის? იცით რა არის?
ყარაბაღის კონფლიქტი თავიდან ბოლომდე არის ნათელი მაგალითი საქართველოსთვის და საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ რუსეთს არ უნდა ენდო. აი ხო ვიტყვით, რაც დამოუკიდებელი ქვეყნები ვართ, საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი, სომხეთი იყო და არის ყველაზე მტკიცე მეკავშირე თელს პოსტსაბჭოთა სივრცეში, რაც რუსეთს ყავდა. ყოველთვის, ყველგან, ყველა ფორუმში რუსეთს უჭერდა მხარს ყოველთვის და როდესაც რუსეთმა რაღაც საჭიროდ ჩათვალა რაღაცაზე განაცხენდა სომხეთის მთავრო, არ ვიცი ზუსტად რა მოხდა, ხო ძნელი საქმელია, ჩვეულებრივად მისცა საშუალება, რომ აზერბაიჯანს უკან დაეპყრო ყარაბაღის დიდი ნაწილი და შემდეგ მხოლოდ იმ პირობით შეეჩერა, რომ თავი დროებით თავისი ჯარები გაეჩერებინა. მე რა თქმა უნდა აქ არავითარ შემთხვევაში არ მინდა სწორედ შეობას უდიდესი დამსახურება ახლა აზერბაიჯანის მთავრობის, რომ მათ მოახერხეს ეს ყარაბაღის გათავისუფლება, მაგრამ ეს ძიმე კონფლიქტია, ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაწყობს მინდა, რომ მშვიდობა იქნეს ყარაბაღში შენარჩუნებული, მაგრამ აზერბაიჯანში საქართველოსგან განსხვავებით ეს რუსული პროპაგანდა ტვინის გამომრაცხავად ვერ მუშაობს და ძალიან კარგად ხედავენ რეალობას. ხედავენ რეალობას, რუსეთი არის უკიდურესად დასუსტებული, მას არ შეუძლია არანაირად დაეხმაროს სომხეთს, მას არ შეუძლია არანაირად ჩაერიო სამშვიდობაში და აზერბაიჯანი ცდილობს უბრალოდ ეს მომენტი გამოიყენოს, იმიტომ პირველ ყარაბაღში თვითონ ომსაც თუ დავაგვირდებით, ისეთ დროს გააკეთა, დაიწყო აზერბაიჯანმა ყარაბაღის გათავისუფლების ოპერაცია, რომ აი ეს რაღაც იდეალური პირობები იყო ამისთვის შექმნილი, არავის ამისთვის არ ეცალა. ხო და ახლა ყარაბაღი, აზერბაიჯანი ცდილობს, რომ ეს ყარაბაღის საკითხი ერთხელ და სამუდამოდ ამოწუროს, რომ აღარ არსებობდეს როგორც ასეთი და გააგრძელოს ცხოვრება თავის და ჩვენ ვფიქრობ, რომ ამისთვის მივადა. ახლა ცდილობს, რომ ეს საკითხი გადაწყვიტოს თავის და სასიკეთოდ. მე ვფიქრობ, რომ რუსეთი იძულებული იქნება, რომ აზერბაიჯანს დაუთმოს ამ პოზიციაზე. და აი ეს ძალიან გლეხური სიტყვები, რომ თქვა, კიდე ერთხელ გაყიდის სომხეთს და ამას ჩვენ ვიხილავთ რა და კიდე 1000ჯერ გაყიდის სომხეთს და იმასაც ვიხილავთ, თუ არ შეწყვეტენ სომხები, რომ რა ესეთი რუსეთის ესეთი უაზროთ ერთგულია და მეკავშირეები იყვნენ, მაგრამ აქ მეორე მხარეც არის, თუ კი აღარ იქნება ყარაბაღის პრობლემა, სომხეთს აღარ აქვს პირდაპირი საზღვარი რუსეთთან და შესაბამისად აღარც იმის აუცილებლობა არ ექნება, რომ რუსეთზე იყოს თავიდან ბოლომდე ჩამოკიდებული და ჩვენ უკვე საშუალება გვექნება საქართველოს და სომხეთს ერთად, რომ უფრო კარგი ურთიერთობები გავავითაროთ თუნდაც აზერბაიჯანთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ რაღაცა რეგიონული ფორმატი შევქმნათ იმისთვის, რომ დასავლეთთანაც თუნდაც საქართველოს ერთად, დასავლეთთან, ევროკავშირთან და ყველა სხვასთან ერთობლივად ერთად კარგად ვიმუშაოთ და ვითანამშრომლოთ. მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი მომენტი, რაც არსა გათვალისწინებულო ამ კონფლიქტის ამოწურვა მოხსნის, გარდა იმისა, რომ აზერბაიჯანის უკვე აღარ იქნება ტერიტორიული პრობლემები, მოხსნის სომხეთის დამოკიდებულებას რუსეთზე რა და მე ვფიქრობ, რომ ამ პირობებში მართლა შეგვიძლია უკვე რაღაც სხვა უფრო ისეთი რეგიონული ფორმატი შევქმნათ, რომელიც ევროკავშირთანაც, ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც, თურქეთთანაც უფრო დაგვაგვახლოებს და უფრო მეტ საშუალებას მოგცემს, რომ მშვიდობიანად თანაცხოვრება გავაგრძელოთ. სანამ არსებობს ყარაბაღის კონფლიქტი, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის არ დადგება მშვიდობა და შესაბამისად ჩვენც ვერ გავაგრძელებთ მათთან ერთად სამი ქვეყნის ფორმატში რაიმე აქტიურ თანამშრომლობას. არადა ეს ძალიან გჭირდება. თუმცა იმდენად სენსიტიურია ზოგადად კონფლიქტური რეგიონები, რომ ალბათ ბევრი ადამიანისთვის ეს რთული მოსასმენიც იქნება. ნუ რთული მოსასიმართლე არის, რთული მოსასმენი საერთოდ, მაგრამ ეს არის რა. ჩვენ ეხლა მეც ახალციხელი ვარ, თქვენი არიყოს და ძალიან კარგად ვიცით რა და როგორ არის, მაგრამ რეალობა ესეა, კიდე ვიძახით, ის ილუზია, რასაც რუსეთი აცხოვრებდა სომხეთს, რომ თუ კი ისინი იქნებოდნენ რუსეთის ერთგულები, ყარაბაღი თავარი ქვაკუთხედი აქ მეკავშირეობის იყო, რომ ყარაბაღი შეენარჩუნებინათ სომხებს. ეს ილუზია, მე მგონი, ყარაბაღის ბოლოომა დაანგრია და აშკარად ვნახეთ. სამწუ ხარვა, კიდევ ვიზახი, ძალიან ბევრ სხვებთან ჰქონდა, ძალიან ბევრ ტკივილთან ჰქონდა საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ქართველებს ბუნებრივად მშვიდობის ყოფილის პოზიცია გვაქვს ამ კონფლიქტში და გვინდა, რომ ორივე ერი, როგორც სომხეთი, ისე აზერბაიჯანი, კარგად იყოს და სამმა ქვეყანამ ერთ ფორმატში რაღაცები ვაკეთოთ რა, ეკონომიკური ფორმატები მაინც გავაკეთოთ განვითარების და სრულად შეგვიძლია ეს, რომ გარე ძალებს გარკვეული ეკონომიკური კონკურენცია გაუწიოთ. მე ხლა პოლიტიკურად სამი ქვეყანა რო გავერთიანდეთ, ცოტა ამას სკეპტიკურად უყურებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მშვიდობა რო დავამყაროთ და იმ დონეზე რო ერთად ვითანამშრომლოთ, რო განმოვითაროთ ერთმანეთის ეკონომიკა, მე ვფიქრობ, რომ ამ ფორმატში შეგვიძლია კარგად და საქართველოს ზუსტად გეოგრაფიულადაც და
სხვაგვარათაც შეუძლია უფრო მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს აქ, თუ აქ არ იქნებიან განსაკუთრებით ეს რუსეთის როლი შესუსტება, ანუ სომხეთის რუსეთზე დამოკიდებულება. მადლობა. კი, ახლა რომ გავაგზავნოთ საუბარი უკვე რუსეთის მოქალაქეების საქართველოში შემოსვლაზე, რამდენიმე თვეა უკვე აქტიურად საუბრობს საზოგადოება, ნუ იქამდეც იყო საუბრები გასვლითების განმავლობაში, უბრალოდ და ესე კაფიოდ არიდგა პრობლემა ამ ყველა კონტექსტის გათვალისწინებით რუსეთის მოქალაქეების აქ შემოსვლით. აი, ზოგი ევროპის ქვეყანა ამ ვითარებიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, საკმაოდ დიდი მიგრაცია არის სხვა ქვეყნებში, სავიზო რეჟიმებიც კი დაწესდა და ამ დროს ჩვენ ვისმენთ ჩვენი ხელისუფლების განმარტებას, რომ ეს საფრთხე, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები, საზოგადოება, სხვადასხვა წრის წარმომადგენელი ადამიანები საუბრობენ, მოჩვენებითია და უჩვეულო არაფერი ხდება. აცხადებენ ხელისუფლებაში და იქ მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად არის დღეს ქვეყანაში პრობლემა. საფრთხე არსებობს და საფრთხე საკმაოდ რეალურია და შეიცავს რამდენიმე ფაქტორს. არის უსაფრთხოების კუთხით საფრთხე, არის ეკონომიკური კუთხით საფრთხეები და არის სხვა სახის საფრთხეები, მაგრამ პირველ რიგში აქ უნდა ვიცოდეთ, რომ ორ ეშმაკთან გვიწევს ანგარიშის გაწევა. ერთი, რა თქმა უნდა, რომ საქართველოს მოსახლეობას და ქართულ ეკონომიკას ჭირდება, რომ რუსი ტურისტი შემოვიდეს, ჭირდება, რომ რაღაც სახით ამ ძიმე კრიზისის, სოფლიო კრიზისის პირობებში ეკონომიკური საკითხები შევინარჩუნოთ, მაგრამ მეორე მხარეს ყველას კარგად გესმის, რომ რუსი ტურისტი ტურისტი არ არის და ეს საფრთხე შეიძლება. პირველი და რაც მთავარია, კიდევ ვიძახით, მე არა ვარ მომხრე, რომ მაინც და მაინც სავიზო რეჟიმი შემოვიდეთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს კანონი ოკუპაციის შესახებ და ეს კანონი უნდა ამომოქმედოთ. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, აუცილებლად ყველა ტურისტს შეგვიძლია 5 წუთით გავაცნოთ, ვინც მობრძანდება ჩვენ ქვეყანაში დასასვენებლად, რა არის ოკუპაცია. და რომ ისინი არიან ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები და არ მოდიან ჩვენი აქ გასათავისუფლებლად, ხო? ეს ერთი. შემდეგი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინც მობრძანდება რუსეთიდან, რომ დაისვენოს და დრო გაატაროს საქართველოში, რომერთმა გაუმარჯოს, მოკლედ რომ ვთქვა, მოვიდნენ და დაისვენონ და წამბძანდნენ უკან, რაც დასვენების მითითებული ვადებია, ხა მე არ ვიცი რა, ერთი თვე მაქსიმუმ, ხო მეტი ხო არა. ეს პერიოდი გაატარა, მე მაგალითად ძალიან დიდ საფრთხეს ვხედავ აქ რუსების მიერ კომპანიების რეგისტრაციაში და სხვა საკითხებს. შემდეგ ხლა აშკარაა, რომ აქ უკვე მოქმედებენ სპეცსამსახურების თანამშრომლები რუსეთის, რომლებიც გარკვეულ ბიზნესს უკვე თავისუფლად და დაუსჯელად გადაადგილდებიან და ამაზე უნდა იყოს ძალიან მკაცრი კონტროლი დაწესებული და ისეთ ხალხს, მოკლედ, ვინც არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ვინც ღიად გვეუბნება რა, ეთერში გვეუბნება, ის კი არა, რომ ისინი არ ცნობენ, რა ვქვია, ჩვენს ოკუპაციას, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებელი სახელმწიფო, ესეთ ხალხს უნდა გავაჩეროთ. არავით არის აგრესია, არავით არის ჩხუბი, არავით არის დედის გინება. კარგად ბრძანდებოდეთ, გავაძევოთ, უნდა შევქნათ მონაცემთა ბაზა, რომ ესეთი ხალხი არ უნდა იქნეს ქვეყანაში შემოსული. ვინც მოდის დასასვენებლად, რა ვიცი, გასართობად, ნებისმიერი სხვა მიზნით ოჯახის წევრების შანახავად, რა თქმა უნდა, ესეთ ხალხი უნდა შემოუშვადაზე. ძალიან მკაცრი კონტროლი უნდა დაწესდეს ქონების შეძენაზე. რუსეთის ტრის მოქალაქეს უნდა დააკეთებინ ქონების შეძენას და როგორ აძლევენ. ეხლა მე მესმის, რომ ბევრს უხარია საქართველოში, რომ აი ლარი გამყარდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა ლარზე და ძირითადად ამის წყარო, მოდი ალალა თქვათ, ეს არის რუსეთიდან შემოსული ხალხი და რუსეთიდან შემოსული ფული. მაგრამ ეს არის ძალიან დროებითი სიამოვნება. მე რაშიც რისკს ხედავ ადრე თუ გვიან, ეს არის გარკვეული წილი რაღაც მაგონებს, აი მას გემბლინგს რა, ტოტალიზატორში ფულის დადებას, ან რაღაცა იმან, იმიტომ ესეთი ის აშკარაა, რომ შეიძლება ვიღაცა ერთი შემთხვევა მოხდეს, ორი, თუ მასიურად არ ხდება, მე არ ვიცი ხა, ეკონომისტი არა ვარ, გამოყენებული იქნეს რომ რაღაც სახით სანქციებს ან რაიმეს გვერდიაო, ამ შემთხვევაში საქართველოს შეიძლება გახდეს სხვა მიზანი. თვითონ იმის წმენა, რომ ჩვენ რუსების მიმართ აი ესეთი ლაქუცა ვართ, ძალიან შეიძლება აგრესია და შეიძლება მიუღებლობა გამოიწვიოს ევროკავშირის ბევრ ქვეყნებში, რომლებიც ჩვენი მოკავშირეები არიან და შეიძლება დავკარგოთ ახლა ის პრივილეგიები და ის თანამშრომლობა, რაც ევროკავშირთან გვაქვს. ამიტომ აქ ძალიან საფრთხილებელია. მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, პირველ რიგში ძალიან ფართოდ უნდა გაკეთდეს რუსეთიდან შემოსული მოსახლეობის ეგრეთ წოდებული სკრინინგი, ვინ არის და რატო მოდიან აქ, რა მიზნით მოდიან. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ტურისტული მიზნით ჩამოსულ ხალხს უნდა დავხვდეთ როგორც წესი და რიგია და მივიღოთ როგორც სხვა ტურისტი, არავითარი ის არ არის საჭირო ამათ მიმართ, რა ქვია, ძალიან, მაგრამ კიდევ ვიძახი,
აუცილებლად უნდა იყოს კითხვარი, აუცილებლად უნდა იყოს გასაუბრება, 5 წუთიანი უნდა მომზადდნენ მესაზღვრეების შესაბამისად, თუნდაც საჭიროა დავამატოთ მომზადებული მესაზღვრეები და დავიცვათ კანონი ოკუპაციის შესახებ. ვინც არ აღიარებს ოკუპაციას, გავაბრუნოთ უკან რუსეთში. და თუ ეს გახდება რუსეთის მხრიდან რაღაცა იმ აგრესიის და ყვირილის მიზეზი, ესე იგი ეს არის მათი ჩანაფიქრი, რომ ჩვენ წინააღმდეგ გამოიყენონ რუსული მოსახლეობა საქართველოში და ჯობია ეს ადრე ვიცოდეთ, ვიდრე გვიან გავიდეთ. ახლა რუსეთის სუსტია მას არ შეუულია ჩვენს მიმართულებაზე რაიმეს განხორციელება. ახლა ჩვენ გვაქვს დრო, რომ მოვძლავდეთ და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს მომენტი, რომ არ მივცეთ ის და ახლა რუსეთი რომ თავის გეგმებზე და თავის განაფიქრებაზე საქართველოს მიმართ უარს არიწვის, მოდი ამის ილუზია ნუ გვექნება. ამიტომ ჩვენით არ უნდა მივცეთ დასაყბენის შექმნა საქართველოში. არის კიდე სოციალური რისკებიც, იმიტომ რომ ხა ძალიან გამომწვევად იქცევიან გარკვეული ნაწილი რუსეთის და ქუჩაში დგანა რაღაცა სიმღერები, ეს მითონ გამომწვევია ჯერჯერობით, ვერ შეხვდება, მაგრამ არის საქართველოში ხა პატრიოტულად გაწყობილი ხალხი და შეიძლება ვიღაცამ ჩაარწყოს და ეს შენი რუსი გააგოროს და მეორე იქნება უკვე სხვა პრობლემა, რომ ხოცავენ რუსებს კლავენ და რამე, ანუ ძალიან ბევრ სიფრთხილეს თან გვაქვს საქმე. მე ვფიქრობ მაინც ჩემთვის როგორც ქართველისთვის, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და მესმის, რომ ბევრი ადამიანის ყოფა და კეთილდღეობა და რო შემოსავალი კონდეს დამოკიდებულია ტურიზმზე და განსაკუთრებით ახლა ეს რუსეთიდან მომავალი ტურისტების სხვაგან წასვლა აღარ შეუძლია, ძალიან გაიზარდა ეს მესმის. მე რო ვიყო ახლა მე საერთოდ არ მინდა რუსი ტურისტი, მაგრამ უნდა გესმოდეს მოსახლეობას რა უნდა ეს, როცა მთავრობა ხარ და ეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფონზე ვამუშაოთ კანონი ოკუპაციის შესახებ და ხალხი ვინც არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიის მთლიანობას, ისინი არ არიან ტურისტები, ესენი არიან ოკუპანტები და ოკუპანტები დაუბრუნოთ თავის ქვეყანაში, არ შემოუშვათ ჩვენ ქვეყანაში. მე ვფიქრობ ეს მნიშვნელოვანია. ბატონაშა, თქვენ საუბრობთ და ჩვენ ვახსენეთ ქონების რეგისტრაცია და ბიზნესების რეგისტრაცია. ბერმა საზოგადოებრივმა კვლევამ და გამოკითხვა მედიების მიერ წარმოებულმა აჩვენა, რომ რუსეთის მოქალაქეების დიდი ნაწილი, რომლებიც ჩამოდის, თვითონ იამბობენ, რომ იქ გრძელი პერიოდით ჩამოდიან და ხანდახან იმასაც ამბობენ, რომ განუსაზღვრელი პერიოდით ჩამოდიან, არ აქვთ გადაწყვეტილი რამდენ ხანს დარჩებიან. და როდესაც ეკითხებიან მათ რა არის მათი შემოსავალი, როდესაც ისინი ქვეყანას ტოვებენ და ამდენი თვით მოდიან აქ საცხოვრებლად, ამბობენ, რომ IT სფეროს წარმომადგენლები არიან და მუშაობენ დისტანციურად. ამავდროულად არეგისტრირებენ კომპანიას, რომლებიც ძირითად შემთხვევაში სწორედ IT სფეროს მომსახურებას ქმნიან. აი ეს დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, აი რამდენად შეგვიძლია ვთქვა, რომ ქმნის კიბერუსაფრთხოების პრობლემებს საქართველოში, როდესაც შენი ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოდიან 10,000-ობით საქართველოში და მათი უმრავლესობა არის IT სპეციალისტი, რომელიც არეგისტრირებს კომპანიას, რომელიც არ ვიცით რას გააკეთებს, არ ვიცით რა გეგმები აქვს, რა მომსახურება და რასაც შეიძლება ქმნიდეს. საერთოდ მაინტერესებს თქვენი შეფასება და რამდენად საქართველოს კიბერუსაფრთხოების მხრივ საკმარისი რესურსი, რომ თქვათ თავი დაიცვას. ეს ახლა ამას ორი მხარე აქვს რა, ისა რა ქვია, კიდე ერთხელ ვიზახი რა, ასეთი სახის ხალხი, ვინც იღებენ ბინადრობის უფლებას საქართველოში წესი და რიგით, მაგრამ სად მოთხოვ ხა საქართველოს თავრობას, უნდა იყვნენ ძალიან კაც კონტროლზე აყვანილი, თუ რა საქმიანობით არიან ესენი დაწესებული. IT სფეროს ორი მხარე აქვს, რა თქმა უნდა, აქვს უბრალოდ კიბერსაფრთხის მხარე. ახლა იმისათვის, რომ კიბერსაფრთხე შეუქმნას საქართველოს, არ არის ხა დამიჯერეთ აუცილებელი, რომ თბილისში ჩამოვიდნენ და თბილისში იყვნენ. მათ შეუძლიათ ეს მოსკოვიდან გააკეთონ და სხვა რუსეთის ქალაქიდან. ამაზე არ არის საქმე, მაგრამ რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ შეიძლება ასეთმა სახის ჰაკერებმა საქართველოდან, საქართველოში რეგისტრირებული IP ადრესებიდან შეტევა განახორციელონ ევროპულ ქვეყნებზე რაღაც მასიურ და ასე შემდეგ. ამას ექნება ძალიან მძიმე შედეგი ჩვენთვის და ძალიან ცუდი შედეგი. ამიტომ ასეთი რამის არიდება არის საჭირო და თუ ეს აუცილებელია, რომ საერთოდ არ შემოუშვათ ეს IT სპეციალისტები, საერთოდ არ შემოუშვათ, არ ვიცი, მე ვერ ვიტყვი, მაგრამ რა თქმა უნდა, მეორე მხრივ ახლა თუ კი IT სფეროში ახლა კომერციას ეწევიან, დღეს ეს ჩვეულებრივი პრაქტიკაა და ამაში მაინც და მაინც ცუდს ვერ დაინახო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველა ტრის მოქალაქე განსაკუთრებით, რომელიც საქართველოში ბინადრობას იღებს, უნდა იყოს სახელმწიფო მხრიდან კონტროლის და თუგნება თვალთვალის საგანი. თულთებას გარდა გამარტივებული მეთოდები, შეიძლება კანონი მიიღო, რომ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს უთვალთვალო ყველაფრის გარეშე. თუმცა ახლა კიდევ ვიზახი რა, ცოტა რეალობა სხვანაირია.
მე ვიზახი იდეალურად როგორ უნდა ხდებოდეს რა ჩვენი მთავრობა ახლა ის თვალთვალებს და ვის არა კარგად ვიცით რა რა გიწევთ კარგი თმალო ბატონაშა ეს იყო პრინციპში ჩემი ბოლო შეკითხვა თუ რამეს დამატებაკ სურთ თქვა და შეგვიძლია უკვე ბოლოსკენ წავიდეთ არა მადლობთ მადლობთ კარგად გამოგოდეთ ეს მაყურებელს აქვე ბატონაშა შეახსენებ რომ საუბრობთ უკრაინის კონფლიქტზე რუსეთ-უკრაინის ომზე ყარაბაღის კონფლიქტზე და გადაცემაში გვერდობოდა ამ თემების ფიქრი საუბრობთ საქართველოს გენერალურ შტაბის სპეციალური მოადგილე პოლკოვნიკი ლაშავეძე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ბატონაშა კარგად გამოდიოდეთ